ჰერეთში ღვთისმსახურება აღდგება, აზერბაიჯანმა ქართულ სასულიერო პირს მოქალაქეობა მიანიჭა. საღამო მშვიდობისა, თქვენ დედოფლის ღაროს საათს უყურებთ, სტუდიაში მუშაობს ილია მარტყოფლიშვილი. კახის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში, რომელიც ისტორიულ ჰერეთში ერთადერთი მოქმედი ეკლესიაა, ერთწლიანი პაუზის შემდეგ მღვდელმსახურება განახლდება. როგორც ხორნაბუჯის და ჰერეთის ეპისკოპოსი მეუფე დიმიტრი კაპანაძე ამბობს, ჰერეთში მოქმედი ტაძრების წინამძღვარი დეკანოზი პეტრე ხუმარაშვილი იქნება. მან აზერბაიჯანის მოქალაქეობა უკვე მიიღო. ეპისკოპოსის თქმით, პეტრე ხუმარაშვილი კახის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში მღვდელმსახურებას ყოველ შაბათ კვირას ჩაატარებს. ამ საკითხთან დაკავშირებით აზერბაიჯანის ხელისუფლებასთან წერილი ჯერ კიდევ 7 თვის წინ გაგზავნეს. უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე აზერბაიჯანის პრეზიდენტს პეტრე ხუმარაშვილისთვის დაჩქარებული წესით მოქალაქეობის მინიჭებას სთხოვდა, თუმცა პროცესი მაინც გაჭიანურდა. გუშინდა დღეს დეკანოზმა პეტრემ დედოფლის ღაროს ღვთისმშობლის სამლოცველო სახლში ბოლო მსახურება ჩაატარა, მომავალი კვირიდან კი აზერბაიჯანში გაემგზავრება. გასული წლის 21 ივნის ისტორიულ ჰერეთში მოქმედი ერთადერთი ტაძრის წინამძღვარ არქიმანდრიტ დემეტრე თეთრუაშვილს აზერბაიჯანელმა მესაზღვრეებმა აზერბაიჯანში შესვლის საშუალება არ მისცეს და საზღვრიდან გააბრუნეს. პასპორტში კი ჩაუწერეს, რომ ქვეყანაში შესვლა ეკრძალებოდა. თეთრუაშვილი კახის წმინდა გიორგის ტაძრის წინამძღვარი 4 წლის განმავლობაში იყო. მანამდე ტაძრის წინამძღვარი მამა ბასილი იყო, რომელიც ასევე აზერბაიჯანიდან 2011 წელს გამოაძევეს. როგორც მაშინ კახის მაცხოვრებლები აცხადებდნენ, გამოძევებამდე კახის რაიონის უშიშროების სამსახურის თანამშრომლებმა მოძღვარს ეკლესიის ეზოს კეთილმოწყობა და ტაძრის ფასადის შეთეთრება აუკრძალეს. სამუშაოების წარმოების დროს კი მორჩილები ხარაჩოებიდან ჩამოყარეს. 10 მაისს დედოფლის ღაროში ხორნაბუჯის და ჰერეთის ეპარქიის რეზიდენციაში გამართულ კრებაზე ცვლილებები განხორციელდა. ხუმარაშვილის ადგილზე სამლოცველო სახლში ელიას ტაძრიდან არქიმანდრიტი ონოფრე წულაძე გადმოიყვანეს, ხოლო ელია თესბიტელის ტაძრის წინამძღოლი მღვდელ მონაზონი პანტელეიმონი იქნება. დეკანოზმა პეტრემ და არქიმანდრიტმა ონოფრემ გუშინდა დღეს სამლოცველო სახლში ერთობლივი მსახურება აღავლინეს. მამა პეტრემ მრევლს ახალი წინამძღოლი უკვე წარუდგინა. ჩვენი ექსკლუზიური რეპორტაჟი დედოფლის ღაროდან. დენტავის დამიბურებით აკმაგრიტი მამა უმოკრი რომელიც შეგანეთა ხალი ჩვენი მარის ჩვენი ქრისტეს მიერ ცნობილი ვართ, მეგობრები ვართ. განიშნული არის აქ ამ ტაძრის ამ ეკლესიის წინამძღვრად. ღვთისმშობლის შობის ეკლესიის ან იგივე სამლოცველო სახლის წინამძღვრად. მამა უმოკრი თქვენთან ერთად ამავს საკურთხევით იმსახურებს და გააგრძელებს მსახურებს. მადლობა უფალს ყოველივისთვის. არაფერი სახარებაში არის, რომ არაფერი ასე ვთქვათ არ ხდება ღვთის განგებულების გარეშე. და ზუსტად ამ კურთხევას ვართ დამორჩილებულები ამაონოფრეს და მეც. ისე რომ ჩვენი ერთობა კურთხეული არის ღვთისგან, უფალია ჩვენ შორის და ამიტომ ჩვენ მერთვა მოგწესავ ამა ჩვენი ლოცვით, ჩვენი აი ამ ხალხის, ჩვენი მრევლის ლოცვით, რომ ერთობლივად ის რაც ქრისტიან ადამიანებს, როგორც სასულიერო, ესე საერო ადამიანებს, რაც გვაქვს ჩვენ ღვთისაგან დადგენილი, რომ ჩვენ სულები გადავიჩინოთ, ეს შეგოძლებინოს ღმერთს. მადლობ უფასოდ გქონდა, მადლობ ჩვენს მეუფეს, რომ აი ესეთ ადგილას დამადგინა დევსახურებად, როგორიც არის ეს ჩვენი სამლოცველო სახლი. ბევრი ტაძარი საქართველოში იყო გამოკეტილი ქვისა და მარმარილოსი და ეს პატარა იერუსალიმი, პატარა მსახურება, რომელიც ძალიან დიდი იყო და მთელ საქართველოს აღებდა,
მიმდინარეობდა აქ ზუსტად ამ კედლებში, დედოფლის წყაროში. ეს არის ის სულიერი, ასე ვთქვათ, პირობითად პატარა იერუსალიმი, რომელიც საქართველოში სანთელივით ანათებდა ყოველთვის. მე მოხარული ვარ და ვმადლობ უფალს, რომ აქ მომიწია იმ დიდი მამების შემდეგ მსახურება, რომლებიც აქ მსახურობდნენ და ჩვენ ყველა ვიცით მათი სახელები. ეს გარდა იმისა, რომ ტაძარია, გარდა იმისა, რომ სამლოცველო სახლია, შეიძლება დავარქვათ კიდეც მართლმადიდებელი ეკლესიის მუზეუმი, ასე ვთქვათ. აქ წარმოდგენილი ექსპონატები, ხატები, აქ წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, გადმოცემები აქ მსახურ მამებზე და ის მადლი და ის სიყვარული, რაც აქ სუფევს, რაც თქვენშია, რაც თქვენ გულებშია და რასაც მამა პეტრე წლების განმავლობაში თესავდა ღვთის სიყვარულითა და მოწიწებით, არის უზარმაზარი დიდი ბედნიერება და ჩემთვის ეს არის უზარმაზარი სიხარული. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევძლებთ ერთად ვადიდოთ უფალი. რაც შეეხება ჩემს მეგობარს და სულიერ ძმას, მამა პეტრეს, ის კიდევ უფრო მძიმე, ასე ვთქვათ, ფრონტზე, სულიერ ფრონტზე მიემგზავრება და ვილოცოთ მისთვის და უფალმა გაგაძლიეროთ, მამაო. თქვენ არ მიდიხართ მარტო მსახურება, თქვენ მიდიხართ იქა, სადაც ქართველი ერის ინტერესები შემღალულია, მისი რელიგიური ინტერესები, ეთნიური ინტერესები და თქვენ კისერზე, თქვენ ზურგზეა ეს ამ ხელმოწერითი და უფალმა შეგაძლებინოთ ამ ჯვარის სიდვა. უწმინდესის და უნეტარესის ბრძანებით მე 2015 წლის ნოემბერში დანიშნული და გადაყვანილი ვარ ამ, ასე ვთქვათ, ეკლესიიდან კახის წმინდა გიორგის და კახის რაიონში მოქმედი მართლმადიდებელი ტაძრების წინამდებარეთ. აქედან გამომდინარე მე უკვე ნოემბრიდან 15 წლის შეუდექი ამ საქმიანობას, მაგრამ იმის გამო, რომ იქ თვითონ აზერბაიჯანის კანონმდებლობა ზღუდავს და კრძალავს ღვთისმსახურების მუდმივ ჩატარებას შესაბამისი ნებართვის გარეშე, იმ შემთხვევაში თუ ღვთისმსახური არ არის მოქალაქე აზერბაიჯანის. აი ამ პრობლემიდან გამომდინარე ჩვენ ვითხოვეთ, ასე ვთქვათ, აზერბაიჯანის პრეზიდენტს უწმინდესმა პირადად სთხოვა სიტყვებითაც, წერილობითაც, რომ დაჩქარებული საგანგებო წესით მოენიჭებინათ მოქალაქეობა. ეს პროცედურა დასრულდა ახლახანს და მაისის თვეში და 7 მაისს მე მომენიჭა, მივიღე მოქალაქეობა აზერბაიჯანის და აქედან გამომდინარე მე მაქვს უკვე შეუზღუდავი უფლება, რომ კახის რაიონში, აზერბაიჯანში, მართლმადიდებელ ტაძრებში, მოქმედ მართლმადიდებელ ტაძრებში შევასრულო ღვთისმსახურება. და ვიქადაგო ის, რაც საეკლესიო წესგანგებით არის დადგენილი, აღვასრულო ის წესები. აი მომდევნო კვირიდან უნდა შეუდგე ჩემ სრულფასოვან საქმიანობას, ანუ იქ ყოველ კვირა აღვასრულო წირვა ლოცვა, შესაბამისად მექნება ურთიერთობა მრევლთან. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ დადგა საკითხი ამ ეკლესიის შესაბამისად წინამძღვრის დადგენისა და აი სულ ეხლახანს 10 მაისს ჩატარდა ჩვენი ეპარქიის საეკლესიო კრება, სადაც ამ კრების გადაწყვეტილებით ღვთისმთავრის შესაბამისი ბრძანებით დაინიშნა ღვთისმშობლის ეკლესიის წინამძღვრად არქიმანდრიტი ონოფრე, რომელიც მსახურებდა წმინდა ელია თესბიტელის მონასტერში, ტაძარში. სული ცხოვრება ალბათ ვერ მოხერხდება, მაგრამ ის, რასაც მოითხოვს იქ წესგანგებულება, რომ ყოველკვირეულად იქ შესრულდეს, აღესრულოს, ჩატარდეს მსახურება, ამას შევძლებთ. მომიწევს ალბათ აქედან, დედოფლის წყაროში არის ჩემი უდიდესი საცხოვრებელი, ოჯახი აქ ამყავს და აქედან მომიწევს ჩასვლა იქ, შემდგომ ისევ ალბათ დაბრუნება. ეს იული არ არის, მაგრამ ისე ვთქვათ, ღვთისმშეწევნი შესაძლებელი არის. დღევანდელ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე კახის რაიონში ბავშვები მოიყვანეს მშობლებმა,
51 ასე ვთქვათ პატარა გაქრისტიანდა და გახდა ჩვენი ეკლესიის 60-ფული ეკლესიის წევრი. ორმხრივი მოქალაქეობა თუ საქართველოს მოქალაქე აღარ იქნებით, ეს როგორ დარეგულირდა? აზერბაიჯანის თვითონ სამართლებრივი მოთხოვნები არ ითვალის, კრძალავს პირდაპირეთ მნიშვნელოვნად სხვა ქვეყნის მოქალაქეობას. აქედან გამომდინარე თავისთავად ესეთი სურათი არის. ელია თესბიტელის სახელობის წინასწარმეტყველი ელია თესბიტელის სახელობის მამათა მონასტრის წინამძღვრად შემცვლის ღვთაებრძოლოვანი პანტელეიმონი. ვარლოფ უფალს, ვარლოფ მეუფეს და მამებს, რომლებიც აქ მსახურობენ, რომ მეუფემ გამოიჩინა დიდი ნდობა ჩემს მიმართ, ჩემი პერსონის მიმართ და ჩამობარა სამლოცველო სახლი დედოფლის წყაროში, რომელიც ძველთაგანვე გამოირჩეოდა ღვთისმსახურებით. აქ მსახურობდნენ ძალიან დიდი მამები დევნის პერიოდის დროს და ასე ვთქვათ, ერთი აღმოსავლეთის იერუსალიმი შეიძლება დავარქვათ მას პირობითად. Ну, მოვდივარ молодინით, რომ გავაგზელებ ასე ვთქვათ ღვთისმსახურებას და ფიქრობთ, რომ ხშირი ლიტურგიები გვექნება, პარაკლისები და მრევლთან მჭიდრო ურთიერთობა, მრევლთან მჭიდრო ახლო ურთიერთობა და ესე ფიქრობთ, რომ ქრისტეს სიტყვის გავრცელებაში ჩვენი მოგზალებული წვლილი შევიტანოთ, რომ მრევლი ასე ვთქვათ მოვიდეს ტაძარში, მრევლი ეზიაროს ქრისტეს უხსელსის რახოს. ვაიმე, ძალიან გავიცდით შვილო, ძალიან, აი ძალიან გავიცდით, რომ იმისთვის უზომოდ გიყვარს. კარგი მამაოა, უზომოდ კარგი მამაოა. თავიდან ძალიან ცუდად მივიღეთ, რა ვიცი რატომღაც, მაგრამ მე დაგვამშვიდა, დაგვაწყნარა, რომ ექნებოდა ჩვენთან ისო შეხვედრის საშუალება. ძალიან კარგი ადამიანია, ესეთი თბილი და ძალიან გულთან იცის მიტანა ჩვენი ყველა პრობლემის. მე დღეს გავიგე, რომ мама ონოფრე გადმოდის აქ და ამ ამბავმაც ძალიან გაგვახარა და დაგვამშვიდა. ასე რომ საიმედო ხელში ვარ, ფიქრობ. იცნობთ мама ონოფრე? კი. ვიცნობთ. ახლა აქ ბევრი ტაძრები არ არის, მაგრამ ვცდილობ ყველგან მოვხვდე. ამიტომ мама ონოფრესთანაც რამდენჯერმე მქონდა შეხვედრის საშუალება.